ვინ მიიღებს 5000 ლარს წლის სიმღერის ნომინაციაში გამარჯვებისთვის? ვინ გახდება წლის მომღერალი ქალი და მომღერალი მამაკაცი? ამ კითხვებზე პასუხს 11 ივნის წლის მთავარი მუსიკალური დაჯილდოება ოქროს ტალღა გასცემს, რომელიც თბილისის ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრში გამართება. წლევანდელი ოქროს ტალღა ლეგენდარულ ჯგუფს ქუინს ეძღვნება. გალა კონცერტის სპეციალური სტუმარი კანადელი მომღერალი მარკ მარტელია, რომელიც ფრედი მერკურის სიმღერების საუკეთესო შემსრულებელია. მიიჩნევა. მან 2018 წლის ყველაზე წარმატებული მუსიკალური ფილმის ბოჰემური რაფსოდიის რამდენიმე კომპოზიცია შეასრულა. ოქროს ტალღაზე კი ის ქუინის ყველაზე ცნობილ სიმღერებს შეასრულებს. წელს პირველად კონკურსის არსებობის ისტორიაში ოქროს ტალღამდე მცირე ხნით ადრე რადიო ჰოლდინგ ფორტუნაში ნომინანტის სამეულების ვინაობა ცნობილი გახდა. პირველ რიგში დიდ მადლობას გადაუხდი პროექტ ჩეკინ ჯორჯიას და ქალაქ თბილისის მერიას მხარდაჭერისთვის. წლის სიმღერის დაჯილდოება 11 ივნის ოპერისა და ბალეტის თეატრში გამართება. ჩვენი სპეციალური სტუმარი იქნება მარკ მარტელი, ქუინ შოუთი. დღეს 8 ნომინაციაში გამოვლინდნენ ნომინანტები, ხოლო 11 ივნის ჟიურის წევრების სახელებს და გვარებს დავასახელებთ და აქვე 15-ზე მეტ ნომინაციაში გამოვავლენთ გამარჯვებულებს. წლევანდელი წელი ოქროს ტალღაზე უკვე გამორჩეულია, მე ასე ვიტყოდი, იმიტომ რომ წელს პირველად ოქროს ტალღას არსებობის ისტორიაში დავასახელეთ ჩვენ ნომინაციების სამეულები. ანუ 8 ნომინაცია, რომელზეც იმუშავა ჟიურიმ და საბოლოო ჯამში დავაჯამეთ ჟიურის ხმები, მათი გადაწყვეტილება და გამოვავლინეთ თითო ნომინაციაში 3 ნომინანტი. დაგვრჩა კიდევ რამდენიმე ნომინაცია, სადაც გამარჯვებულს გამოავლენს რადიო ჰოლდინგ ფორტუნას შემოქმედებითი გუნდი და კიდევ ერთი ნომინაცია, სადაც ხალხი გააკეთებს თავის არჩევანს, ანუ ინტერნეტ რჩეულს დაასახელებს. წლის სიმღერის დაჯილდოების ცერემონიას რადიო ჰოლდინგი ფორტუნა წელს უკვე მეექვსედ მართავს. ოქროს ტალღის ნომინანტებს შორის კი ის სიმღერები მოხვდა, რომელთა პრემიერა მთელი წლის განმავლობაში რადიო ჰოლდინგის 4 რადიოს არ დაიდარდოს ფორტუნას, ავტორადიოსა და ფორტუნა პლუსის ეთერში შედგა. კომპეტენტური ჟიურის მუშაობის შედეგად 8 ნომინაციაში 3-3 მთავარი ნომინანტი გამოიკვეთა. სულ კი გამარჯვებულები 15-ზე მეტ ნომინაციაში გამოვლინდებიან. მათ შორის მთავარ ნომინაციაში წლის სიმღერა ღერა წელს წარდგენილია ნოდიკო ტატიშვილის მე ვოცნებობდი, სტეფანე მღებრიშვილის შენთან მოვდივარ და ანრი ჯოხაძის ცივი ნოემბერი. ხოლო წლის მომღერალი ქალის ნომინაციაში წარდგენილები არიან ლელა წურწუმია სიმღერით, შორს სადღაც შორს, მაკა ზამბახიძე სიმღერით ჩემთან ერთად და სოფო გელოვანი სიმღერით ცივი ხელები. ნებისმიერი ადამიანისთვის, რომელიც ჩვენს სფეროში რაღაცას აკეთებს ასეთ დროს, აი ეს ელემენტარული ყურადღება, რაღაცა ცოტა ბავშვი ვიდგიხარია. მიხვდა ის, რომ ამოიკითხეს ბოლოს მთავარ ნომინაციაში, ძალიან მე ამა, თან ძალიან კარგი სიმღერებია ეს სამეული, რაც არის. ეჭვს არ ბადებს, სამივე სიმღერა ჰიტია. ემოციური არის და ძალიან სასიამოვნოც. ჩემს მეგობრებთან ერთად და საყვარელ კოლეგებთან ერთად მოხვდით ამ ნომინაციაში და ჩემთვის ნამდვილად სასიამოვნოა და ყველა ფუფო არც აქვს მნიშვნელობა შინაგანად, რომ აი ამ ყველაფერს, იმიტომ რომ უკვე ჩემთვის აი ბედნიერებაა, იმიტომ რომ ადამიანები რაღაცნაირად ესე გასახელებენ სამეულში და მინდა ყველას წარმატება ვუსურვოთ. პროექტს არაერთი მხარდამჭერი, სპონსორი და პარტნიორი ყავს. მათ შორის ოქროს ტალღის მხარდამჭერია პროექტი ჩეკინ ჯორჯია და ქალაქ თბილისის მერია. დაჯილდოების წარმდგენია ლიდერფუდი, მარკ მარტელის სპონსორი პეისპეს ფრანგული ბრენდები, მასპინძელი სასტუმრო ვინდამ თბილისი, ოფიციალური გადამყვანი თურქიში არლაინსი, ღონისძიების უსაფრთხოებაზე ზრუნავს დაცვის სამსახური ომეგა ემბეერი. პარტნიორები არიან თბილისის ბალნეოლოგიური კურორტი ლუტეცია და მაქთი, ხოლო საინფორმაციო ხარდამჭერი რუსთავიორი. ღონისძიებაზე დასასწრები ბილეთები უკვე იყიდება საიტზე ticket.gov.